საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრების გაძლიერებით რეგიონებში ფერმერთათვის კონსულტაციის ხარისხის გაუმჯობესება. Ამ თემით საქართველოს მთავრობამ სასოფლო სამეურნეო ექსტენსიის სტრატეგიასთან დაკავშირებით კონსულტაცია გამართა, რომელშიც მონაწილეობა ყველა დონორმა და პარტნიორმა მხარემ მიიღო. ექსტენსიის სტრატეგია 2018-2019 წლებში ორ ეტაპად განხორციელდება. პირველ ეტაპზე ექსტენსიის მექანიზმები საპილოტო რეგიონებში, რაჭა-ლეჩხუმსა და გურიაში დაინერგება. მეორე ეტაპზე კი აპრობირებული მექანიზმები სხვა რეგიონებში ამოქმედდება. I am სამსახურის ფარგლებში გამოვიკვლევთ რა ჩვენ სამიზნე ჯგუფებში არსებულ საჭიროებას ფერმერებისათვის. დავადგენთ რა მათ სისუსტეებს თუ რაში საჭიროებენ ისინი ცოდნის გაღრმავებას, შევადგენთ შესაბამის სასწავლო პროგრამებს და ჩაუტარდება ტრეინინგი. ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიაა, რადგან სწორედ ეს აერთიანებს ინტერესებს. ჩვენ ვცდილობთ გავუზიაროთ საქართველოს ის გამოცდილება, რაც გვაქვს. ასევე დავეხმაროთ და მივაწოდოთ ტექნიკური რჩევები, რაც ფერმერებს სჭირდებათ. სწორედ ამიტომ დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ხელისუფლების წარმომადგენლება და ჩვენ მოახერხეთ აღნიშნული კონსულტაციის ჩატარება.